დიდი სატვირთო ავტომობილი ომონის თანამშრომლებმა გირჩი დროა ცენტრალურ ოფისთან სულ რამდენიმე წამის წინ მოიყვანეს. ამ წუთებში მიმდინარეობს ოფისის დაცვა, დალუქულია, დაპატიმრებულია კვერცხები და ლაზერები. ჩვენი მაყურებელი ახლა ამ კადრებს პირდაპირ ეთერში ხედავს. ვთხოვ ჩემს ოპერატორს, რომ გვერდიდან გვაჩვენოს ეს ხედი, რამე აქვთ ომონის თანამშრომლებს გირჩი დროა ცენტრალური ოფისიდან. ხედავთ, რომ დალუქული აქვთ თანამშრომლებს ყველაფერი, რაც კი ნახეს გირჩი დროა ცენტრალურ ოფისში. საგამოძიებო მოქმედებები რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ცენტრალურ ოფისში. ხედავთ დალუქულ პაკეტებს, აქ არის კვერცხი, რომელიც ჰქონდათ ოფისში, აქ არის ლაზერები, რომელიც ასე უშლის ქართულ ოცნებას და ომონის წარმომადგენლებს ნერვებს. სწორედ ამიტომ ისინი გამოვიდნენ წყობიდან, შეიჭრნენ გირჩი დროა ცენტრალურ ოფისში და დალუქეს ყველაფერი, რაც კი აქ ნახეს. უკვე დალუქულია ყველაფერი. ნიკა, აქედან ვაჩვენოთ, იქნებ შევძლოთ აქედან კარგად? აი, რატომ იშლით ხელს? ხელს რატომ იშლით? შეგიძლიათ ხელი ჩაწიეთ კამერიდან? ხელი ჩაწიეთ, ბატონო შამნიღბიანო, ხელი გაწია ჩემს ოპერატორს, ხელს ნუ უშლი. ერთი ჟურნალისტი ხო სცემეთ უკვე? აქ ხო სცემეთ? და რატომ იშლით ახლა ხელს მუშაობაში? ხედავთ, რომ გრძელდება ეს საგამოძიებო მოქმედებები. აი, ნიღბიანი მამაკაცები, ხედავთ, რომ ხელს უშლიან მედიის წარმომადგენლებს ადგილზე თავისუფლად მუშაობაში. აქ არიან ფოტოგრაფები, ვიდეო კამერებია უამრავი, მათ შორის ხელს უშლიან ტევე პირველის ოპერატორსაც ახლა, რომ მაყურებელს დეტალურად აჩვენოს ჩვენმა ოპერატორმა კადრები, როგორ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, რას ლუქავენ ომონის წარმომადგენლები. ჩვენ არ გვაძლევენ მუშაობაში, არ გვაძლევენ საშუალებას მედიის წარმომადგენლებს, რომ ვიმუშაოთ. გადაკეტილი აქვთ ყველა სივრცე და ასე უშლიან მედიის წარმომადგენლებს ხელს მუშაობაში. სატვირთო ავტომობილი რამდენიმე წუთის წინ გამოჩნდა აქ. შეგვიძლია ახლა ელენე ხოშტარიას გავესაუბროთ? ყველაფერს ჩამოგეთვით, პლედები, კვერცხები, რომელსაც ვესურით, დიახ, აუცილებლად, საღებავები, უფები, პარალონები, ყველანაირი საშუალება, საწვიმრები, სნიკერსები, ყველანაირი საშუალება, რომელიც ჭირდება ბიზნესთან წინააღმდეგობის ბრძოლას და მოქალაქეებს. არც ერთი ნივთი კანონსაწინააღმდეგო აქ არ არის, არაფერი ჩვენ დასამალი არ აგვაქვს. მაინც ყველაფერს შევიძენთ, მაინც ყველაფერს გავაკეთებთ. კი ბატონო, ელენე, კვერცხები, ლაზერები, ყველაფერი დააპატრონეთ. გავხსნელი გამათბობლები მაქვს. ანუ რა დაანებეთ, გავხსნელი გამათბობლები მაქვს ძალიან. ანუ სასაცილო მდგომარეობაში არიან ახლა უბრალოდ. ანუ წაიღონ ყველაფერი. აქცია არ დარჩება ატრიბუტიკის გარეშე. აუცილებლად ისე ვიყიდით ყველაფერს თავიდან. ელენე, კვერცხები, ლაზერები, ყველაფერი დაგიპატიმნეს და ყველაფერი წაიღეს. რა, რატო შეშინიათ ასე? რა, მართლა შეიყენებთ აქციებში? აქციებში ვიყენებთ პიროტექნიკას, აქციებში ვიყენებთ პლედებს, აქციებში ვიყენებთ კვერცხებს, აქციებში ვიყენებთ თავის გამათბობლებს და ყველაფერს. და კიდევ გამოვიყენებთ, აუცილებლად გამოვიყენებთ. ჩვენ დასამალი არაფერი არ აგვაქვს. ჩვენ გვაქვს გამოცხადებული ანტიკონსტიტუციურ რეჟიმთან წინააღმდეგობის ბრძოლა და ამ წინააღმდეგობის ბრძოლისთვის ჭირდება ყველაფერი გვექნება და ყველაფერს ვიზამთ. აი, დღეს მთელ დღის განმავლობაში ხედავთ სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებებს პარტიის ოფისებში, სახლებში. რატომ ეშინია ასე? თქვენი პროტესტის რატომ ეშინია ასახელისა? ეშინია, იმიტომ რომ პროტესტი არა, ძანგრეს და შლის ამ ხელისუფლებას. უნდა ეშინოდეთ ხალხის, უნდა ეშინოდეთ, აუცილებელია. და ჩვენი პროტესტი აუცილებლად გაგრძელდება. არ არის არანაირი ღელვა საჭირო. ადამიანები ნიკაზე ძალიან წუხვარ, ძალიან სასტიკად, აგრესიულად მოექცენ. იმდენი ახალგაზრდა არის ნაცემი, რომ ჩვენ პოლიტიკოსები მზად ვართ და მზად უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის. დაჭერა ექნება ეს თუ ცემა თუ რას, რა თქმა უნდა ძალიან უსიამოვნოა, მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ გააზრიერებს ჩვენ ბრძოლას. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ჩვენს
მაყურებელს რა ვითარება არის ახლა გირჩი დროს ცენტრალურ ოფისში, როგორც მოისმინეთ, წაღებულია და დაპატიმრებულია კვერცხები, დაპატიმრებულია ლაზერები, დაპატიმრებულია გათბობა, რომელიც იყო გაუხსნელ მდგომარეობაში, უცნობია რისთვის მიაქვთ ამ ადამიანებს ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი იყო გირჩი დროს ცენტრალურ ოფისში და აქ მოულოდნელად მოვიდნენ ეს ომონის წარმომადგენლები, დაიწყეს საგამოძიებო მოქმედებები და დაიწყეს რეპრესები. დაკავებულია ნიკა გვარამია ადმინისტრაციული წესით, ეს ინფორმაცია ჩვენ ეს გვაქვს ჩვენი ინფორმაცია, ის ითხოვდა რომ შესულიყო ცენტრალურ ოფისში და დასწრებოდა საგამოძიებო მოქმედებებს, მას ჰქონდა ამის კანონიერი უფლება, თუმცა არ მისცეს ომონის წარმომადგენლებაში და სივრცეში შესვლის შესაძლებლობა, ასევე დააკავეს სამოქალაქო აქტივისტი გელა ხასაია, რომელიც გარეტერიტორიაზე იმყოფებოდა, დაცლილია ახლა, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რასაც ვუყურებთ გირჩი დროს ცენტრალური ოფისი ყველაფერი წაიღეს, რაც ხელში მოხვდათ ომონის წარმომადგენლებს, საინტერესოა რისთვის მოხდა ასე დაჩქარებული წესით აქ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. ჩვენ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, ომონის წარმომადგენლები, ნიღბიანი პირები არ გვაძლევენ აქ მუშაობის, თავისუფლად მუშაობის შესაძლებლობას და ჩვენ ასევე ვნახეთ რამდენიმე წუთის წინ ისინი როგორ უსწორდებოდნენ მედიის წარმომადგენლებს, ჩვენს ჟურნალისტს რამდენჯერმე დაარწყეს ომონის წარმომადგენლებმა ხელი. დიანა ჩირგაძე იყო აქ, რომელიც იღებდა დაკავების ღონისძიებას, როდესაც ომონის წარმომადგენლები აკავებდნენ ნიკა გვარამიას და სწორედ ამის შემდეგ გახდა ის ანგარიშწორების მსხვერპლი. უამრავი ომონის წარმომადგენელი არის ახლა ადგილზე და როგორც ჩანს, მათ შეიმუშავეს სტრატეგია, რომ შავი ნიღბებით დაფარონ სახეები. ყველას უკეთია ეს შავი ნიღბები იმისთვის, რომ გართულდეს მათი იდენტიფიცირება და სავარაუდო ძალადობრივი მოქმედებების შემდეგ, ან თუნდაც ამ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შემდეგ ვერ მოხდეს მათი იდენტიფიცირება. ასეთი არის მათი სტრატეგია. ნიკა ჩემს ოპერატორს ჩამოვიდეს იმისთვის, რომ მოვახერხოთ აქ მყოფ ახალგაზრდებთან გასაუბრება. ჩელეს ხედავთ, ყურუას, რომელიც ჩვენთან ერთად არის. ჩელე, ნახეთ საგამოძიებო მოქმედებები მთელი დღის განმავლობაში, ასევე დაკავებების სერიაც. რატომ ეშინია ქართულ ოცნებას ასე თქვენი პროტესტის დააპატიმნეს კვერცხები, ლაზერები? ისინი არიან ომონის თანამშრომლები. ნიღბიანი ადამიანების ბანდა ამ ქვეყანაში, ნიღბიანი ხალხი მიდის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ოფისში, ჩხრეკენ უკანონოდ, შემდეგ ამ პარტიის ლიდერს უთხრა მომგონების გათიშვამდე ტენიან მანქანაში და მიიღავთ. აი ესეთ ქვეყანაში ცხოვრობთ და რა არის ეს თუ არ არის რუსეთი საბოლოო ჯამში, ვინც ამას უყურებს და ვინც ხმას არიღებს და მშვიდად არის, რა უნდა უთხრათ ამ ადამიანებს, გარდა იმისა, რომ ცოტა ხანში შეიძლება მათ სახელთანაც აღმოჩნდნენ ასეთი ნიღბიანი ომონის წარმომადგენლები, იმიტომ რომ დღეს გასაგებია, რომ შეიძლება ქართული ოცნების საწინააღმდეგო ხმას არიღებენ, მაგრამ გავადრო, მოვადრო, როცა მათაც ნეუნდებათ ამ უარყოფითი თქმა, უარყოფითი თქმა ისინი ან მათი ახლობლები წინ გადაუბენენ რომელიმე ჩინოვნიკს და შემდეგ იგრძნობენ მართლა იმ ძალას და ინანებენ, რომ დღეს ადგანან ჩვენს გვერდით, ასე ყველამ ერთად უნდა გადავარჩინოთ ეს ქვეყანა გა რუსებისგან. ერთა რასაც ხედავენ ეს კადრები, ეს არის რუსეთი მეტი კარაფერი, მიდიან პოლიტიკოსებთან, აკავებენ უკანონო, ჩხრეკენ, აშინებენ, საბოლოოდ დასაგებია, რომ არ გვეშინია, მაგრამ ადამიანები ნებისმიერ შემთხვევაში ღელავენ თავიანთ უსაფრთხოებას. კი ბატონო, მადლობა. ეს არის ომონის სატვირთო, რომელიც ივსება ახლა გირჩი დროს ცენტრალური ოფისიდან გამოტანილი ნივთებით. ასეთია ვითარება ახლა ადგილზე და